გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ზალიკო. დღეიდან ყოველ შაბათ კვირას რუსთავიურის ეთერში ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს გადაცემაში ვისწავლოთ ხატვა. ვერს გონია რომ ხატვა არის რთული, მაგრამ მე შევეცდები და ჩვენ ყველა ერთად შევეცდებით რომ ეს მათი ეს მოსაზრება დავამტკიცოთ რომ ცდარია. თქვენ იცით ხაზის გასმად, წრის მოხაზვად, სამკუთხედის დახატვად, წერად, ხო? ჩვენ უნდა გამოვიყენოთ აი ეს ჩვენი ცოდნა ხატვის სწავლაში. მოდი დღეს ამ გადაცემაში პირველად დავხატოთ სოფლის ლამაზი პატარა სახლი. სტუდიაში მე დამეხმარებიან პატარა მეგობრები ნინი, მარიამი და ლუკა. გამარჯობათ ბავშვი. გამარჯობა. მოდით თქვენ ჩემთან ერთად მოიმარჯვეთ, ყველა მოიმარჯვეთ ფანქრები, ფურცლები, განვეწყოთ ხატვისათვის და დავიწყოთ ხატვა. ყველა მიცით ოთხკუთხედი როგორ იხატება. თქვენც ბავშვებო, ჩემთან ერთად ყველამ ხატოთ. აი დავხატოთ. ოღონდ ჯერ ფანქარი მაგრამ არ დააჭიროთ, იმიტომ რომ რო დაგჭირდეთ საშლი დაშლა, ადვილად დაშალოთ. აი ოთხკუთხედი, ზევიდან დავასვათ პატარა სამკუთხედი. პატარა რა და ფორმის სამკუთხედი. ეხლა ყველა იწყოს რომ ესეთი სახლის დახატვა ხო ყველა შეუძლია. ეხლა რა ქენით? ეს ხაზი ოდნავ აი ესე ზევიდან დახრილა. დავხატოთ. და ეს ჩვენი სახლი უფრო ლამაზი და უფრო დიდარი გამოჩნდება თუ გვერდზე მეორე კედელს დავხატავთ. ეხლა მეორე კედლის ხაზი კი პირიქით აი ამ ხაზის პარალელური იქნება, აბსოლუტურად პარალელური. შეხედეთ, კარგად დააკვირდით და ოდნავ დიდი კედელი გავაკეთოთ. აი ესეთი მივიღეთ ეგეთი ოთხკუთხედი. ერთა რას ვაკეთებთ? ამ ხაზის მეორე პარალელური ხაზი უნდა გაკეთდეს. აი ზუსტად შეხედეთ, კარგად დააკვირდით როგორი მიმართულება აქვს ამ ხაზს. და ანალოგიურად ამ ხაზის პარალელური ხაზი უნდა ჩამოვალოთ აქ. მივიღეთ სახლი პერსპექტივაში, როგორ ჩანს ორი კედელი სახლის. ეხლა მე ვიცი რომ სოფლის სახლი, ქართული სახლი არის აივნიანი და ძალიან მინდა რომ ამჩემს სახლს გავუკეთო აივანი. დაახლოებით ეს აივანი დავხატოთ. გამოგვდის ჩვენ რაღაც ბელეტაჟი ტიპის სახლი. დავასწორებს. აი, რა ადგილას კეთდება აი ამ ხაზის პარალელური ორი ცალი ხაზი უნდა გავაკეთოთ. და რა თქმა უნდა, აი ამ ხაზის ქვევით პარალელური ორი ცალი ხაზი შევკრათ ოთხკუთხედი. აქედან აქამდე მანძილი ზუსტად იგივე რო გავაკეთოთ, სიმეტრიული ლამაზი ორი ცალი ფანჯარა გამოგივა. აი ეს აქედან აქამდე მანძილი დაახლოებით იქნება აქედან აქამდე მანძილისა და შეხედეთ როგორ უნდა გავაკეთოთ. აი ეს ამ ხაზის პარალელური უნდა იყოს ზუსტად ფანჯრის ქვევითა ხაზები.
და ფანჯრები რო ერთნაირი გამოგივიდეს, აქედან აქამდე მანძილით ზუსტად უნდა იყოს აქედან აქამდე მანძილიც. რო თქვათ რომ აი როგორ მივახციო, როგორ გავაკეთე რომ ზუსტი იყოს, შეგიძლიათ აიღოთ ფანქარი აი ესე და თითით გაზომოთ, აი თითით გაზომოთ აქედან აქამდე მანძილი. გადაიტანოთ აქეთ და ჩამოვსოთ ხაზი, ეს ფანჯერა ზუსტად ამ ფანჯრის ტოლი იქნება. სახს განკა იქნება თუ გაუკეთებთ საბუხრე საკვამლე მილს. მაგრამ ერთი აი რაკეღა ჩვენ ეს კედელი გავაკეთეთ, ხო? ჩანდეს ერთი მხარე საკვამლე მილისა და მეორე მხარე როგორც ამ კედელსა ორი კედელი ჩანს, ხო? ასევე ჩანდეს ორი კედელი საკვამლე მილის. უფრო ლამაზად გამოჩნდება ეს მილი. აი ესეთი. მოდით სახლი დავხუროთ. დავხუროთ კრამიტით. როგორი ხატებია ახლა კრამიტიანი სახლი? სახლის სახურავი. გავაკეთოთ ერთმანეთის პარალელური ხაზები, ჩამოხაზოთ. დაახლოებით 1 სანტიმეტრის დაშორებით. და ეცადეთ, რომ ერთმანეთის პარალელური იყოს ეს ხაზები. ეხლა ჯერ არ გავს რომ ეს კრამიტით არის დახურული თუ რა ხდება, ჯერ დასრულებული არ არის. როგორ უნდა დავამგონოთ ჩვენ ეს სახურავი კრამიტის სახურავს? უყურეთ, დავხატოთ დაახლოებით ის ფორმის აი ესეთი ხაზები და იგივე გავიმეოროთ აბსოლუტურად პარალელური ხაზით. ერთი ორი წელი ფაქიზად შემოხაზოთ. 1 2 აქაც შეიძლება 3 ფაქიზი ხაზი, რომ მერე ჩვენ აქ გავაკეთოთ იგივე რაც წეგანი მოვიმოქმედით. არ იჩქაროთ. საჭიროა დაფიქრება თითოეული ხაზი, რომ სწორედ გამოგივიდეთ. უნდა იფიქროთ. გავაოთ. აი ამ ადგილას გავხატოთ სახურავი. სახელური რომ კარგად გამოჩნდეს. და საჭირო კიდე ეგეთი აივანზე რიგულების ახატვა. აი ეს ხაზი ჩამოუშვით. სიღრმე გამოჩნდეს ჩვენი სახლის. აქაც შეგიძლიათ პატარა ოთხკუთხედი ჩახატოთ, აი დააკვირდით როგორ ვხატავ. ერთმანეთის პარალელური ხაზები არის. აქეთაც ეს პატარა ლამაზი ოთხკუთხედი ჩავხატეთ. ეს არის ჩვენი ფანჯარა. და სამ ფანჯრიანი სახლი გამოგვდის. აი რამ ხელა მანძილიც არის აქედან აქამდე, იმ ხელა მანძილი გავაკეთოთ, რომ ერთნაირი ფანჯრები გამოგვივიდეს. აი ეს დაიხატა ჩვენი ლამაზი სახლი. სანამ ღობეს დავხატავთ, უფრო ლამაზად გამოჩნდება თუ ეზოში პატარა ლამაზ ხეს დავრგავთ. აი ახლა როგორი ხატება ხე? აი დააკვირდით, აი ესეთი ფორმას სქელი პარალელური ხაზებით, ორი წალი პარალელური ხაზი, რომელიც მეორე წრილდება. და ეს ხე უნდა გავსაზოთ სად დავიწყოთ და რა რამ ხელა უნდა იყოს.
მოდით ოდნავ სახლზე მაღალი იყოს ხე. აი ეს ფაქიზათ მოხაზოთ. ეს წრე. აი ხა როგორ იშლება ხის ტოტები. ერთი ტოტი, მეორე ტოტი ამოიღოთ ესე. მესამე აქა. აქ კიდე დავამატოთ ერთი ტოტიც. და გარშემო ფოთლები. ფოთლების იმიტაცია რო გავაკეთოთ, აი როგორი ფორმის ხაზები გააკეთეთ, აი ესეთი ტიპის, თვითონ ეს ფოთლებია. და აი ამ ქთალად მოხაზულ წრეს ესეთი ფოთლები შემოვაკეთოთ. ამ სახლის უკან ღობე დავხატოთ. ეს გაუსვათ ხაზი. ეს ხაზი ღობე მიდის. ეს სახლი ეფარება ღობეს და გამოდის სახით. რამხელა ღობე გავაკეთოთ ბავშვებო ჩვენ? მოდით ეს ღობე იყოს. აი დიდ ღობეს ხوار შემოვალით. აი ამ ხელა პატარა. აი ფაქიზად გავავლეთ ამ ხაზის პარალელური ხაზი. და იქითაც ზუსტად ამ ხელა რო იყოს ხობი. ეგეთივე პარალელური ხაზი. ეხლა აი ესეთი ხაზები ჩამოვალოთ. ერთმანეთის პარალელური იყოს ეს ხაზები. ეს ძალიან ბევრ პარალელურ ხაზებს ვავლებთ ამ გადაცემაში. და აი ესე ბოლომდე. ხობი რო უფრო ლამაზი იყოს, ჯობია რომ თითოეული აი ეს ხობის ფიცარი იყოს ერთნაირი. ამიტომ ვაკეთებ ზუსტ პარალელურ ხაზებს. ეხლა ზევით დამთავრებაში აი ესეთი ტიპის სამკუთხედი ხაზები იწყებოდეს აი ამ ხაზის დამთავრებიდან ზევით ამის ამ ხაზსა და ამ ხაზს შორის შუა მანძილი უერთდება მეორე პარალელურ ხაზს და აი ესე ბოლომდე. მოდით აი როგორ აი უნდა ხო ბავშვი რომ მოდი ჩემი სახლი იყოს ქვის. აი ესეთი შეგიძლიათ აი ესეთი პატარა ქვები ქვებით აშენოთ. და ესე გააგრძელოთ ბოლომდე. ესე ბოლომდე რომ გააგრძელოთ უკვე ეს სახლი ქვისგან იქნება ნაშენი. მაგრამ მეორე ბავშვი შეიძლება არა მე ქვისგან არ მინდა, იმიტომ რომ ჩემი სახლი სოფელში არის აგურისგან აშენებული. მეტყვის ხო? არ არის პრობლემა, შეგიძლიათ აი როგორი ხატება აგურისგან აშენებული სახლი. აი ესეთ ერთმანეთის პარალელურ ხაზებს გავავლებთ და დახატავთ აგურებს. ნელია დაიწყებთ მშენებლობას. ამ ხაზს რა ჩამოუსმევთ? ზემოთა პარალელურ ხაზებში აი აქ ჩამოუსვით ხაზები და ზუსტად დაიმსგავსება ნახტ აგურით ნაშენ სახლს. რა თქმა უნდა, თუ აგურის სახლს აკეთებთ, ბოლომდე უნდა შეავსოთ თუ ქვისას ანალოგიურად ბოლომდე. აი ესეთი გამოვიდა ჩვენი სოფლის პატარა ლამაზი ქართული სახლი. ბავშვებო, ხო არ დაგიჭირდეთ ხოლმე? არა. ხო ადვილი იყო. შემდეგ გადაცემაში ჩვენ დავხატავთ ცხოველებს, შინაურს, გარეულს, ფრინველებს, ადამიანებს, ზღაპრის გმირებს და ასე შემდეგ. აი თქვენ რისი სურვილიცა გაქვთ რომ დავხატოთ? მე დაგიწერთ ჩემს მეილს, გამომიგზავნეთ თქვენი სურვილები და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენს სურვილებს. სალიკო, ზაღლუკა, ზალიკო წერტილი კომ. მომავალ შეხვედრამდე გადაცემაში ვისწავლოთ ხატვა. ახლა მდის.